Սվետիցխովելոբա։ Դա Վրաստանի ամենամեծ և ամենակարևոր քրիստոնեական տոներից մեկն է։ Այն նշվում է հոկտեմբերի 14-ին և կապված է Մցխեթայում գտնվող Սվետիցխովելի տաճարի հետ, որը համարվում է վրաց ուղղափառ եկեղեցու հոգևոր կենտրոնը։ Սվետիցխովելոբայի պատմությունը կապված է այն ժամանակների հետ, երբ Հիսուս Քրիստոսի խաչելությունից հետո նրա զգեստը Երուսաղեմից Մցխեթա է բերել մի հուդայուհի՝ Սիդոնիան։ Ավանդության համաձայն, երբ Սիդոնիան Քրիստոսի զգեստը սրտին է հպել, անմիջապես մահացել է, իսկ զգեստը թաղվել է նրա հետ։ Նրա գերեզմանի վրա աճել է մի կենդանի սյուն, որը դարձավ կյանքի և հրաշքի խորհրդանիշ, դրա համար տաճարը կոչվել է Սվետիցխովելի, ինչը նշանակում է կենդանի սյուն։ Սվետիցխովելոբան ոչ միայն Մցխեթայի տոնն է, այլ ամբողջ Վրաստանի հոգևոր օրը։ Այդ օրը տաճարում մատուցվում է հանդիսավոր պատարագ։ Տոնին նաև ուղեկցում են ժողովրդական հանդեսներ և ուրախ միջոցառումներ։ მოგესალმებით. დღეს არის მცხეთობა, ანუ სვეტიცხოველობა, რაც არის საქართველოში ქრისტიანული დღესასწაული, აღინიშნება კვართის დღე. ლეგენდის თანახმად იესო ქრისტეს კვართი წმინდა ელიოზმა ჩამოიტანა საქართველოში, გადასცა მიწა სიდონიას, რომელიც მალევე გარდაიცვალა და აღნიშნული კვართი დაკრძალული იყო სიდონიასთან ერთად, დაკრძალეს ქალაქ მცხეთაში, რომლის საფლავზეც ამოვიდა ხე, აღნიშნული ხე, როდესაც მოჭრეს, მის ადგილას ააშენეს, შვიდ სვეტად დაითალა აღნიშნული ხე და მის აღნიშნულ იმ ადგილას აშენდა ეკლესია, რომელსაც ეწოდა სვეტიცხოველი. აღნიშნული დღესასწაული დაწესებულია საქართველოში მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ, საპატრიარქოს მიერ და ერთი პერიოდი შეჩერებული იყო საბჭოთა პერიოდში და როდესაც საქართველომ მოიპოვა დამოუკიდებლობა 1991 წლიდან კვლავ აღდგა და 14 ოქტომბერს აღინიშნება მცხეთობა, ანუ სვეტიცხოვლობა. ასევე აღნიშნულ დღეს ჩვენ აღვნიშნავთ მეფე მირიანისა და დედოფალ ნანას, ასევე წმინდა სიდონიას ხსენების დღესაც.